ვიკოთის მონაკვეთზე 70-ზე მეტი მეწყერს აშიშიკერაა, რაც ავტომობილო მაგისტრალს მნიშვნელოვან საფრთხეს უქმნის. ამის შესახებ გარემოს სააგენტოს საპროგნოზო დოკუმენტში ანათქვამი, სადაც ასევე აღნიშნულია, რომ უხვნალექიანი სეზონის პირობებში მთელ რიგ მონაკვეთებზე პროცესების გააქტიურებაა მოსალოდნელი. ასე მოხდა ამჯერადაც, ბოლო დღეების უხვნალექს რამდენიმე მეწყერს აშიშიკერის გააქტიურება მოჰყვა. რიგოზე ჩატარებულ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებთან დაკავშირებით კი კითხვები უჩნდებათ არამხოლოდ გეოლოგებს, არამედ კორუფციის მკვლევარებსაც. რიგოცე მეწყრული კერების განვითარებას პრეზიდენტიც გამოეხმაურა და მთავრობას კონტრაქტორის ვალდებულებების შეახსენა. ნინა მაჩაბელი მოგვიყვება ვრცლად ამ თემაზე. ნინა, რა საფრთხეებზეა საუბარი, როდესაც რიკოთის სამაგისტრალს ვახსენებთ? ვიდრე საფრთხეებზე ვისაუბრებთ, მანამდე თქვენც აღნიშნეთ, რომ სალომე ზურაბიშვილი გამოეხმაურა ბოლო დღეებში განვითარებულ პროცესებს, როდესაც უხვინალექი მოვიდა ქვეყანაში, თუ რა ხდებოდა საავტომობილო მაგისტრალზე, რიკოთის რამდენიმე მონაკვეთზე. მან ერთ-ერთი ვიდეო სოციალურ ქსელში, Facebook-ში გააზიარა და ასეთი სათაური დაურთო: ვინმე არის პასუხისმგებელი, თუ ჯარიმები მხოლოდ ახალგაზრდებზე ვრცელდება? სალომე ზურაბიშვილის ერთი შეხედვით ეს ირონიული კითხვები ფაქტობრივად პასუხცემს და პოზიციას აფიქსირებს პრეზიდენტისა, რომ პრეზიდენტი უკმაყოფილოა იმ მიმდინარე სამშენებლო სარეაბილიტაციო პროცესებით, რომელსაც ახორციელებს სანქცირებული ჩინური კომპანია და ფაქტობრივად მოითხოვს ამ კომპანიების დაჯარიმებას. პირველივე დღეებიდან ჩვენ ვიცით, რომ ამ ნიშნულოვან მაგისტრალს აშენებს სწორედ ჩინური სანქცირებული კომპანია და არც ერთ შემთხვევაზე, როდესაც ჩდება კითხვის ნიშნები მათ ხარისხთან დაკავშირებით, რამდენად ზუსტად და საერთაშორისო ნორმების დაცვით ახორციელებენ სარემონტო სამუშაოებს, ფაქტობრივად პასუხები არ გვაქვს ხოლმე სპეციალისტების მხრიდან და იმ უწყებების მხრიდან, რომლებსაც ამ კითხვებზე პასუხის გაცემა ევალებათ. შესაბამისად, ეს კომპანიები არც ჯარიმდებიან და აგრძელებენ მუშაობას. სპეციალისტები კი თავის მხრივ ამბობენ, რომ ურთულესი ვითარებაა რიკოთის ამ მნიშვნელოვან მაგისტრალზე. ძალიან ბევრი კერა არსებობს, რაც შეიძლება მეწყერული პროცესები განვითარდეს და, როგორც გეოლოგები ამბობენ, არსებობს იმის რისკები, რომ ზაფხულში კიდევ უფრო რთული იყოს ვითარება ამ მონაკვეთებზე, რადგან დაიწყება გვალვა, შესაბამისად ნიადაგი გამოიფიტება და მიწის ჩამოშლის ბევრი შემთხვევა დაფიქსირდება. ფაქტობრივად მიადგნენ ამ ქანებს, ჩამოჭრეს და რა თქმა უნდა გააქტიურეს მეწყრული პროცესები. ეს ვერ გაჩერდება. სანამ ბუნებრივ სტაბილიზაციაში ეს ფერდები არ მოვა, ბუნებრივ სტაბილიზაციაში ამას ასეულობით წლების შეიძლება დაჭირდეს ან ათეულობით. არის ზონა, ხომ კიდე ჩაჟონილი წვიმის წყალი, კიდე გრუნტის წყალი, მუდმივად ცვლილია, აკეთებენ მოპირკეთებას, გამაგრებას, არმირებას, რომელიც რეალურად არ შველის, იმიტომ რომ არმირება რო გააკეთო რაღაცას კარ გრუნტზე ხომ და მოჭიდება კონდეს და პარი გრუნტი იქ არ არის ბევრგან. კიდევ კარგი ჩვენ სხვებული რიკოცე ჯერჯერობით არ აგვაქვს, იმიტომ რომ ეს სწორი მენეჯმენტის მომენტი არის, გარკვეულად ვიცავენ ამას. მე ვშიშობ, რომ ჩვენ ზაფხულის პერიოდში გვექნება უფრო მძიმე პერიოდი, როცა დაიწყება გვალვების სეზონი და ამან დაიწყებს ინტენსიურ აორთქლებას, მიწა დაიწყებს დაშლას უფრო მეტად, ერთ პატარა წვიმაზე შეიძლება ძალიან დიდი ვარცხფული, უფრო სწორედ ნაკადი წარმოიშვას მიწის ზედაპირიდან მიწის. ამიტომ ვფიქრობ, რომ გარკვეული რეჟიმის შემოღება გადაკვეთასთან დაკავშირებით რიკოთის არის აუცილებელი. გარკვეული ნორმების შემოღებას ფაქტობრივად ემხრობიან ხელისუფლების ოპონენტები, ოპოზიციაში დარწმუნებულები არიან, რომ მშენებლობა, ისევე როგორც სარემონტო სამუშაოები რიკოთის მონაკვეთებზე, მიმდინარეობს საერთაშორისო სტანდარტების დარღვევით და არის გადაადგილება, როგორც კორუფციის მკვლევარები ამბობენ, საფრთხის შემცველი მოქალაქეების, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ უხვინალექია ქვეყანაში, ან სეისმურად აქტიური პერიოდები დაფიქსირდება. იქიდან გამომდინარე, რომ იქნება ასეთ დროს, როგორც მეწყერული პროცესების განვითარების საშიშროება, ასევე ქვათაცვენის შემთხვევებით, და სპეციალისტები მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ ამ დროის მანძილზე მაინც მოუსმინოს სპეციალისტებს და იმ კონკრეტულ მონაკვეთებზე, რომელიც მაღალი რისკის საშიშროების ქვეშ არის, რამენაირად შეიმუშაონ გეგმა, როგორ უნდა იყოს გადაადგილება უსაფრთხო. რიკოთის გზის მშენებლობის დაწყებისთანავე ამ გზის ხარისხმა დაკარგა უნდობლობა. გამომდინარე იქიდან, როგორი ეტაპების გაიარა მისმა მშენებლობამ, რომელ კომპანიასაც
ასე ვთქვათ, მიანდეს ამის შენებლობა. შემდეგ ბევრი კორუფციული ამბავი, მათი ასე ვთქვათ, არარეპუტაციული კომპანია და ძალიან ბევრი პრობლემები იყო მშენებლობის პროცესში. საქართველოში არ მოიძებნება არც ერთი ინსტიტუცია, რომელიც დღეს დადებს დასკვნას, რომ რიკუთის უღელტეხილზე ასე ვთქვათ აღდგენილი, უბრალოდ რეაბილიტირებული და გაკეთებული ჩხაროსნული გზა არის სრულიად უსაფრთხო. ივანიშვილის მართლობის მთავარი ნიშანი არის გულგრილობა და დაუდევრობა, რომელიც ყველაზე კაფიოდ გამოვლინდა სოფელი ხევის მონაკვეთზე, სადაც შენდება ცენტრალური მაგისტრალი, თუმცა არსებობდა კონკრეტული დასკვნები, კვლევები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო მეწერ-საშიში ზონა, თუმცა ივანიშვილის მთავარი არის მისი კორუფციული ინტერესები და არა ეროვნული ინტერესები. სწორედ ამიტომ ჩვენ მივიღეთ ამ მონაკვეთზე ჩინური ეფექტი, ხედავთ როგორ იშლება მთა და როგორ ინგრევა ახალ აშენებული ინფრასტრუქტურა. საავტომობილო მაგისტრალზე, სადაც მიმდინარეობს სარემონტო სამშენებლო სამუშაოები, ოფიციალური მონაცემებით 77 მეწყერული კერა ფიქსირდება. ხელისუფლების ოპონენტები მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ სპეციალისტებს მოუსმინონ. სპეციალისტები კი ვარაუდობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ მათ პროგნოზებს არ გაითვალისწინებს ხელისუფლება, მაშინ უკიდურესად რთულ ვითარებას მივიღებთ.